კლიატ მათ უფლებრივ მდგომარეობას დავუთმობთ. ბავშვთა კეთილდღეობისთვის აუცილებელ ფაქტორებზე ვისაუბრებთ. ამ მხრივ ჩვენს რეალობაში არსებულ საფრთხეებსა და საშიშროებებსაც მივიხილავთ. დღეს 1 ივნისია და 1959 წლიდან მოყოლებული მსოფლიოს მრავალი ქვეყანა ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი ანა თავხელიძე შემოგვერთდება და ერთად მიმოვიხილავთ უფრო დეტალურად თემას, თუ რა გამოწვევები, რა პრობლემები და რა რეალობაა ბავშვთა უფლებრივი მდგომარეობის მხრივ ჩვენს ქვეყანაში. საინტერესოა, თუ გყავს ჩვენ ხაზზე ანა, საინტერესოა ვკითხოთ ჩვენს რეჟისორს. არის ანა? მოგესალმებით. საგამშვიდობის ანა, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დრო ხართ ჩვენთან ერთად და ვსაუბრობთ ამ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხის შესახებ, ბავშვების მდგომარეობის შესახებ. უნებრივად ხომ და საუბარი გინდა დავიწყოთ ბოლო დროინდელი მთავარ ერთ-ერთი აქტორის შესახებ, რომელიც არის COVID-19-ის პანდემია, რომელმაც ძალიან მრავალ მხრივად დააზიანა როგორც კონკრეტული ქვეყნები, არამედ მთლიანად ჩვენი სამყარო. ჩვენ გვაინტერესებს შემდეგი საკითხი. COVID-19-ის მიმდინარეობისას ბუნებრივად ძალიან ბევრი გამოწვევა და პრობლემა გაჩნდა ბავშვებთან მიმართებაში. ეს იქნება მათი წვდომა საბაზისო საჭიროებებზე. მე ვგულისხმობ, ეს იქნება ჯანსაღი საკვები, ეს იქნება განათლება, ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური უსაფრთხოება. კონკრეტულად საქართველოს მაგალითზე, აი ამ საბაზისო საჭიროებზე წვდომა როგორია? თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ და რამდენად, ასე ვთქვათ, მძაფრად იმოქმედა COVID-19-მა საქართველოში მცხოვრებ ბავშვებზე? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ნამდვილად პანდემია ყველასთვის ერთგვარი გამოწვევა არის და განსაკუთრებული გამოწვევა არის ბავშვთა უფლებების კუთხით, იმიტომ რომ ერთ დღესაც გავიგვიძეთ და აღმოჩნდით ყველანი იზოლაციაში და შესაბამისად არ ვიყავით ცხადი ამისთვის მზად. აღმოჩნდა, რომ სახელმწიფოც არ იყო მზად ამისთვის, განსაკუთრებით ბავშვების კეთილდღეობაზე და მათ უსაფრთხოებაზე, მათ შორის ზრუნვის კუთხით. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, რამდენად არის მათი მოთხოვნილებები და საჭიროებები დაკმაყოფილებული პანდემიის პირობებში, რა თქმა უნდა, ეს სიღრმისეულ უკვლევა საჭიროებს და შესწავლისაგანი არის, თუმცა ჩვენ არაერთი შემთხვევა გვესმის, როდესაც მაგალითად ბავშვებს, თქვა, სიღარიბისგან გამომდინარე მათი მდგომარეობა გაუარეს და მათი საჭიროებები, მინიმალური საჭიროებები არ არის დაკმაყოფილებული. ასევე გამოვლინდა პრობლემები მაგალითად განათლებაზე ხელმისაწვდომობის კუთხით, მინიმუმ იმის გამო, რომ ინტერნეტზე ხელმისაწვდომობა არ აქვს ბავშვებს და არ აქვს მაგალითად კომპიუტერი. შესაბამისად ეს გამოწვევები დარჩა პასუხგაუცემელი სახელმწიფოს მხრიდან, რაც ბუნებრივია ნეგატიურად აისახება ზოგადად ბავშვთა უფლებრივ მდგომარეობაზე და მათ განვითარებაზე. ანა, ერთ-ერთი მიზეზი სწორედ პანდემია იყო, თუ რატომ გადავადდა ბავშვთა უფლებების კოდექსის, ასე ვთქვათ, ამოქმედება? საქართველოში ეს არის ახალი კოდექსი, რომელიც 1 ივნისიდან უნდა ამოქმედებულიყო, თუმცა სექტემბრისთვის გადავადდა. ამ კოდექსის შესახებაც რო გვითხრა, კონკრეტულად რას გულისხმობს და რამდენად ითვალისწინებს თითოეული ბავშვის უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესებას იმის მიუხედავად, თუ რომელ ქალაქში, რეგიონში ცხოვრობს და რა ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორი აქვს, ასე ვთქვათ. ზოგადად ეს ბავშვის უფლებათა კოდექსი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია და იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ პრაქტიკაში აღსრულდება და ის ზოგადი დანაწესები და პრინციპები, რაც პრინციპში სხვადასხვა აქტებში ისედაც გვხვდებოდა, თუ იქნება აღსრულებადი და არ დარჩება მხოლოდ ფურცელზე დაწერილი. კოდექსი გარკვეულ გარანტიებს, უკეთეს გარანტიებს, მათ შორის მაგალითად მართსაჯულებაზე ხელმისაწვდომობის კუთხით ქმნის, მაგრამ ცხადია, ეს არ არის საკმარისი და მოლოდინი გვაქვს, რომ თქვათ, უფრო მეტი, თქვათ, დაკონკრეტება, მეტად დაკონკრეტება მოხდება აი ამ აქტიდან გამომდინარე, თქვათ, სხვადასხვა კანონქვემდებარე აქტებში, იმ თვალსაზრისით უკეთესად მოხდეს ბავშვთა უფლებების დაცვა საქართველოში. Ну, самцухару არის, რომ აღსრულების, თქვათ, ძალაში შესულეს, ასე ვთქვათ, გადავადდა და ეს კიდევ ერთხელ ვთქვათ, მეტყველებს იმას, რომ სახელმწიფო ფაქტობრივად არ არის მზად მათ შორის მისივე მიღებულ, ვთქვათ, კანონების აღსრულება დაიწყოს. საერთო ჯამში შეიძლება ვთქვათ, რომ დამატებით გარანტიებს ქმნის ბავშვის უფლებათა კოდექსი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არ უნდა დარჩეს მხოლოდ
ფურცელზე დაწერილი უფლებებად და ის პრაქტიკაში უნდა ახსოვდეს. ანა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ბავშვებზე, როდესაც საუბრობთ, ეს არის სასამართლო სისტემა, თვითონ სასამართლო სისტემა და სახელმწიფო, როგორ უყურებს ბავშვების უფლებებს. ეს ერთი მხარეა, ხოლო მეორე არის საზოგადოება, როგორ უყურებს ბავშვების უფლებებს, ხო? აი ამ მიმართულებით როგორ გვესმის ჩვენ სახელმწიფოში ბავშვის საუკეთესო ინტერესი? მე მინდა ეხლა თქვენთან ვისაუბრო იმ მიმართულებით, რაც გულისხმობს თუნდა იმას, რომ იყვნენ კვალიფიციური ბავშვების უფლებების დამცველები, ადვოკატები, რომლებიც სწორედ საუკეთესო ინტერესებისთვის ემსახურებიან ბავშვებს და თავად სასამართლო სისტემა რამდენად არის გამჭვირვალე ამ მხრივ და ყველა პროცედურა, რომელიც სამართალს ეხება, რამდენად არის ღია და ბავშვზე ორიენტირებული. მადლობა ამ შეკითხვისთვის. პირველში საზოგადოებით დავიწყებ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოება როგორ აღიქვამს ბავშვებს და ძალიან სამწუხაროდ საზოგადოებაში ბავშვები არ არიან აღქმული თანასწორ სუბიექტებად და რატომღაც ადამიანები ფიქრობენ, მათ შორის მშობლები, ოჯახის წევრები, ნათესავები და ასე შემდეგ, ფიქრობენ, რომ ბავშვებთან დაკავშირებით შეუძლიათ ისე მიიღონ გადაწყვეტილებები, რომ მათი მოსაზრებები არც გაითვალისწინონ. საზოგადოებაში დამკვიდრებული აი ესეთი შეხედულებები და მიდგომები გარკვეულწილად და საკმაოდ ხშირ შემთხვევაში ასახვას პოვებს მათ შორის ბავშვების უფლებების დაცვის პროცესში და აი ესეთ სტერეოტიპულ დამოკიდებულებას ბავშვებთან მიმართებით ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვისმენთ სასამართლოს ხდომის დარბაზებში ხოლმე, და როდესაც მაგალითად მოსამართლე არ ინტერესდება ბავშვის მოსაზრებით, მაშინაც კი როდესაც ბავშვთან დაკავშირებით იღებს გადაწყვეტილებას, ან ბავშვის ასაკიდან გამომდინარე სათანადოდ არ იჯერებს, როგორც მაგალითად სრულწლოვანი პირის შემთხვევაში დაიჯერებდა მის ნათქვამს და ყოველთვის დამატებით შეკითხვებს სვამს და ითხოს მაგალითად სხვა მტკიცებულებებს, რომ ბავშვი სიმართლეს ამბობს. რეალურად ყოველთვის დაშვება უნდა ხდებოდეს იმ კუთხით, რომ ბავშვი ამბობს სიმართლეს, ბავშვი მართალი არის და მის მიმართ უნდა ქონდეს მაღალი ნდობა. სამწუხაროდ ჩვენთან განსხვავებული მიდგომა არსებობს, რატომღაც პირიქით მოლოდინი არის, რომ ბავშვი აუცილებლად ტყუილს იტყვის და ეს რა თქმა უნდა ასახვას პოვებს გადაწყვეტილებებზე და ჩვენ გვაქვს არაერთი გადაწყვეტილება, როდესაც არ მოისმინა სასამართლომ ბავშვის პოზიცია, არ გაითვალისწინა მისი საუკეთესო ინტერესები. რეალურად საუკეთესო ინტერესის გათვალისწინება მარტივად რომ ახსნათ, გულისხმობს ბავშვების ჩართულობას ნებისმიერი საკითხის გადაწყვეტის პროცესში, რაც თავად ამ ბავშვებს უკავშირდება. შესაძლებელია ბუნებრივია ავტომატურად არ მოხდეს ბავშვის მოსაზრების გაზიარება, იმიტომ რომ ეს არ შედიოდეს მის საუკეთესო ინტერესში, მაგრამ აუცილებლად ბავშვებს უნდა მოუსმინოთ და შესაძლებლისდაგვარად მათ ინტერესები და გაგებიანები. ანა, მაგ კიდევ ერთი საკითხი არის, თქვენ სწორედ დაიწყეთ ამის შესახებ, თვითონ ბავშვებზე, ბავშვებისთვის საკუთარი უფლებების სწავლების საკითხი, აი ამ კუთხით რამდენად თუნდაც განათლების სისტემა ამდენად ზრუნავს, რომ ბავშვმა საკუთარი უფლებები იცოდეს ამ ბავშვში, მოკლედ რამდენად იციან ბავშვები საკუთარ და ახალი კოდექსი ითვალისწინებს კიდეც ამ საკითხის უფრო მეტად წინ წამოწევას შეიძლება. კი, ცნობიერების ამაღლება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია, რაც ისედაც პრინციპში გათვალისწინებული იყო მათ შორის ბავშვის უფლებათა კონვენციით, რაც დიდი ხანია უკვე საქართველოსთვის შესასრულებლად სავალდებულო კონვენცია არის, თუმცა ბოლო წლებში პრინციპში გაუმჯობესებული არის მდგომარეობა ამ კუთხით და მეტნაკლებად სხვადასხვა ფორმით, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ აქტიურად ხდება მუშაობა ამ მიმართულებით, რაც ცხადია საკმარისი არ არის, იმიტომ რომ ეს ფორმალური განათლების ნაწილი უნდა იყოს და ბავშვებს თავიანთ უფლებებს უნდა ასწავლიდნენ მათ შორის სკოლაშიც. ცხადია, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის. სხვაგვარად ვერ მოხდება მათი უფლებების ასე ვთქვათ პრაქტიკაში აქტიური გამოყენება, თუ უბრალოდ მათ არ ვუთხარით, რომ ეს უფლებები აქვთ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის მათი მშობლებისთვის ამის ახსნა, სწავლება და მათთან იმის მიტანა, რომ ბავშვები არიან თანასწორები და მათ აქვთ უფლებები და ჩვენ ამ უფლებებს პატივი უნდა ვცეთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჯერჯერობით სახელმწიფოს აქვს ასე ვთქვათ ჩავარდნა ამ კუთხით, ცნობიერების ამაღლების კუთხით და რა ვიცი, მოლოდინი არსებობს, რომ ეს მდგომარეობა ვთქვათ გამოსწორდება მომავალში. ანა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, თუ რა რეალობა გვაქვს სიღარიბისა და სოციალური უთანასწორობის მხრივ საქართველოში. ამის შესახებაც რომ გითხრათ, როგორია რეალობა და ვინ არის პასუხისმგებელი, რომ ასე ვთქვათ, რეალობა შეიცვალოს და უფრო უკეთესი გახდეს ყველა ბავშვისთვის თანაბრად.
Пасохის მგებლობა ყველა შემთხვევაში, როდესაც საქმე ეხება ბავშვების კეთილდღეობას, მათ უსაფრთხოებას, მათი განათლების უფლების უზრუნველყოფას და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, პასუხის მგებლობა ეკისრება მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს, პირველ რიგში ცხადია. რაც შეეხება სიღარიბეს, ამ პერიოდში, პანდემიის პერიოდში განსაკუთრებით მწვავე დადგა ეს საკითხი და ისედაც საქართველოსთვის უცხო არ ყოფილა. სიღარიბის თემა და სოციალური გამოწვევები და პრობლემები განსაკუთრებით ბავშვებთან მიმართებით. ჩვენ არაერთი გახმაურებული შემთხვევა გვახსოვს, მათ შორის ტრაგიკული შემთხვევები, როდესაც მაგალითად ბავშვებს უწევდათ, არ ვიცი, ჯართის შეგროვება იმისთვის, რომ თავი ერჩინათ და მერე ამას ისინი შეეწინენ. ხო, გვესმის ძალიან ხშირი შემთხვევები და განსაკუთრებით აჭარის რეგიონში ხშირად არის, როდესაც ასე ვთქვათ, ბავშვები არიან დასაქმებული მათ შორის ისეთ ადგილებში, სადაც ისინი არ უნდა იყვნენ დასაქმებული და ეს ხშირად მათი განათლების უფლების ხელყოფის ხარჯზე ხდება ხოლმე. ასე რომ სახელმწიფო ძალიან კარგად იცის, რომ ეს ძიმე გამოწვევა აქვს და ამიტომ ვალდებული არის, რომ ამ მიმართულებით იზრუნოს. პანდემიამ კიდევ უფრო მწვავედ გვაჩვენა ეს საკითხი, რომ ბავშვები რეალურად ამ ქვეყანაში პირდაპირი გაგებით შიმშილობენ და სახელმწიფო ფაქტობრივად ამ კითხვით ინახავს. ანა შეჯამების აქ ერთი კითხვა გვინდა დაგისვათ და დაგემშვიდობებით. ჩვენ ვისაუბრეთ ძალიან ბევრ მიმართულებებზე, რა კუთხითაც მნიშვნელოვანია სისტემური მიდგობა. ჩვენ ვიცით ევროპელი დასავლელი პარტნიორების მიმართ მათი რჩევები, რეკომენდაციები, თუ რა უნდა გააკეთოს სახელმწიფო მიმართულებით, რომ ბავშვების ყოფა, მდგომარეობა უკეთესი გახდეს. ჩვენ სახელმწიფოში თქვენი რჩევა და თქვენი რეკომენდაციები რა იქნება, ბუნებრივია თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რა არის საკითხები, რასაც აი ძალიან სჭირდება სწრაფად, ეფექტიანად, ეფექტურად, მოკლედ ამ კუთხით მუშაობა სახელმწიფოს მხრიდან. პირველი ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, რომ ბავშვების მინიმალური საჭიროებები, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი საჭიროებები იყოს დაკმაყოფილებული, საკვებზე, წყალზე, უსაფრთხო გარემოზე ხელმისაწვდომობა, ეს არის აი პირველად რისი გადადება არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი და ყველა სხვა უფლებას და საკითხს ებმის, ეს არის ბავშვების მოსმენის უფლების რეალიზება და პრაქტიკაში ახსნა, რომ ბავშვებს მოვუსმინოთ, გავიგოთ მათი შეხედულებები განსაკუთრებით იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც უშუალოდ ბავშვებს ეხება. ეს არის ძალიან ფუნდამენტური საკითხი, რაც ყველა ნებისმიერ საკითხის განხილვის პროცესში უნდა იყოს გათვალისწინებული. დიდი მადლობა ანა, ყურადღება ბავშვებს, მოუსმინოთ ბავშვებს. არაერთი ჰეშტეგი და არაერთი თემა შეგვიძლია გამოვიტანოთ. მადლობა ანა თახველიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი იყო ჩვენი სტუმარი.